Ocupații scuireutan დაკავშირებით საქართველოს თავდაცვის ძალების მეოთხე ქვეითი ბრიგადის 53-ე ქვეითი ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები და ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერები სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს ეროვნულ მუზეუმში იმყოფებოდნენ. Პირადი შემადგენლობა გაეცნო ოკუპაციის მუზეუმს, სადაც წარმოდგენილია საქართველოს უახლესი ისტორიის ამსახველი დოკუმენტები, ხელნაწერები და სხვადასხვა ნივთები. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მუზეუმში გამოდინარე იქიდან, რომ ისინი კიდევ ერთხელ ეცნობიან იმ გმირულ საქმეებს, რაც იმ პერიოდის საქართველოში მიმდინარეობდა. ჩვენი აქ სტუმრობა არის ასევე სიმბოლურით გამოდინარე იქიდან, რომ რამოდენიმე დღეში 23 თებერვალს ზუსტად იუნკერების დღე არის. Ეს დღე მიძღვნილია იმ იუნკერებისადმი, რომელიც 1921 წლის 25 თებერვალს შეეწირნენ ბოლშევიკების შემოტევას. Ვთვლი, რომ მუზეუმმა სწორედ დაგვანახა ის ყველაფერი, თუ რაოდენ დიდი სიამაყეა, რომ ქვია როგორც იუნკერები, ასევე სამხედროები.